ბოლო პერიოდში საქართველოს ხელისუფლების რიტორიკაში გაჩნდა პოლიტიკური ჰომოფობიის ნიშნები, რაც საკმაოდ საშიში მოვლენაა. ამ მოვლენამ ეჭქვეშ დააყენა ის პოზიტიური საკანონმდებლობები, რომელიც იგივე პოლიტიკური ძალის ინიცირებული ან გაზიარებული იყო და რამაც ლგბტ ადამიანების ყოფის გაუმჯობესება გამოიწვია ქვეყანაში. პოლიტიკურ ჰომოფობიას სოციალური, პოლიტიკური და გეოპოლიტიკური მდგენელი აქვს და იგი გარკვეული აზრით ლაკმუსის ტესტია ავტოკრატიული რეჟიმებისათვის. მისი პოლიტიკური მდგენელი მიზნად ისახავს სახელისუფლებო ძალის მიერ ამ შემთხვევაში კონსერვატორულად განწყობილი მოსახლეობის მობილიზებას და ასევე ეს არის საშუალება გარკვეულწილად ლგბტ თემი წარმოაჩინა როგორც განტევების ვაცი და პოლიტიკური საკითხები და ეკონომიკური და სოციალური პრობლემები, რომლებიც ქვეყანაში არის, გადაფარო რაღაც მოფიქრებული საფრთხით. პოლიტიკურ ჰომოფობიას გეოპოლიტიკური მდგენელიც აქვს. საქართველოში ეს გეოპოლიტიკური მდგენელი რუსეთთან არის დაკავშირებული, იმდენად რამდენადაც რუსეთი ცდილობს შეუპირისპირდეს კოლექტიურ დასავლეთს, საკუთარი თავი წარმოაჩინოს როგორც ღირებულებების, ტრადიციული ღირებულებების დამცველმა და დაუპირისპირდეს დასავლეთს, სადაც თანასწორობის მიღწევის და ქვიარ ბრძოლის შედეგად გარკვეული პოზიტიური ცვლილებები მოხდა. საპირისპიროდ ამისა რუსეთში დღემდე ძიმდება კანონები, რუსი ქვიარები ტოვებენ ქვეყანას, მათი დიდი ნაწილი აქტივისტები ციხეებში არიან და პრაქტიკულად ეს არის ტოქსიკური სივრცე ქვიარ ადამიანებისთვის. შესაბამისად, ბოლო პერიოდში ხელისუფლების მიერ გაკეთებული რევერანსები რუსეთის მიმართ, იგივე უვიზო მიმოსვლა, იგივე პირდაპირ რეისების აღდგენა გარკვეულწილად ამ გეოპოლიტიკურ ნარატივში ჯდება და ბუნებრივია ეს რიტორიკა, რომელიც პოლიტიკური ჰომოფობიის სახით ვლინდება, ცალსახად გეოპოლიტიკურ მნიშვნელობას იძენს. თუ კი მოხდება გარკვეული კანონების ინიცირება, რომელიც დაამძიმებს ქვიარ ადამიანების ყოფა საქართველოში, ეს გარკვეულწილად გამოიწვევს საქართველოს კანდიდატის სტატუსის საბოტაჟს ევროკავშირში და ბუნებრივია ეს ამ გეოპოლიტიკურ მოცემულობაში ძალიან აწყობს რუსეთს. ჰომოფობიური რიტორიკა, რომელიც ჟღერდება სხვადასხვა ულტრამემარჯვენე კონგრესებზე, მედიაში, პოლიტიკური ფიგურების მიერ, რა თქმა უნდა, იწვევს გავლენას ინსტიტუციებზე და ინსტიტუციურ ჰომოფობიაზე. მაშინ, როდესაც არსებობდა გარკვეული პოზიტიური დინამიკა ინსტიტუციებთან თანამშრომლობის, რომ ლგბტ ადამიანების ყოფა გაუმჯობესებული იყო, თუ კი ეს რიტორიკა მოითარგმნება უკვე პოლიტიკაში, შესაბამისად ეს ინსტიტუციები უფრო ჰომოფობიური და ტრანსფობიური გახდება. ამავე დროს ამ რიტორიკას გავლენა აქვს საზოგადოებრივ განწყობებზე. ბოლო პერიოდში საზოგადოებრივი განწყობები ლგბტ ადამიანების მიმართ პოზიტიურად არის შეცვლილი და მაშინ, როდესაც საჯარო ფიგურები პოლიტიკურ ჰომოფობიას მიმართავენ, რა თქმა უნდა, ეს გავლენას ახდენს სოციალურ განწყობებზე და გარიყვისა და დისკრიმინაციის გამოცდილებებზე, რომელიც ლგბტ ადამიანებს აქვთ. პოლიტიკურ ჰომოფობიის შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება კარგად იყოს ინფორმირებული, თუ რისთვის კეთდება ეს ყველაფერი, რატომ არის ამგვარი რიტორიკა, რა ავტოკრატიზმის ნიშნებს შეიცავს. სახელდება არის უმნიშვნელოვანესი. ამას გარდა იმ რეალურ საჭიროებებზე, იმ რეალურ პრობლემებზე კონცენტრირება საზოგადოების, ამ შემთხვევაში სოციალური ეკონომიკური საკითხები, ევროკავშირთან ჩვენი ინტეგრაცია, ეს მნიშვნელოვანი თემებია და ჩვენი ფოკუსი არ უნდა გაიბლაროს, არ უნდა აუყვეთ პოლიტიკოსების და მართველი პოლიტიკური ძალის პირველ რიგში რიტორიკას და შესაბამისად ის სოლიდარობის და ერთიანობის კონტექსტები უნდა მეტი იყოს საზოგადოებაში. ფორმირება საზოგადოების, მე მოველი რომ ძალიან ბევრი კამპანია იქნება, რომელიც პრინციპში ტარგეტირებულად ლგბტ ადამიანებს დაარტყამს და გარკვეულწილად ამ კამპანიების სახელდება და მათ წინააღმდეგ საზოგადოების ინფორმირება მნიშვნელოვანი იქნება ამ პერიოდში.